საქართველოში პირველი ოფიციალური ვიზიტით გერმანიის შეიარაღებული ძალების გენერალ ინსპექტორი იმყოფება გენერალ ებერჰარდ ცორნა შეხვედრები თავდაცვის მინისტრთან და გენერალური შტაბის უფროსთან გამართა. განხილვის მთავარი თემები ორ ქვეყანას შორის სამხედრო სფეროში, მათ შორის ავღანეთში საერთაშორისო სამშვიდობო მისიაში ერთობლივი მონაწილეობის, სამხედრო განათლების, რადიოაქტიული, ქიმიური და ბიოლოგიური თანამშრომლობის საკითხები იყო. განსაკუთრებით გამოითქვა გერმანიის მხრიდან სურვილი, რომ ნატო საქართველოს არსებითი პაკეტის ფარგლებში გერმანიამ უხელმძღვანელოს ახალ მიმართულებას, როგორც არის კონტრმობილურობა. ეს მიმართულება კი ჩვენთვის არის ერთ-ერთი პრიორიტეტული მიმართულება, რომელიც პრაქტიკულ მხარდაჭერას და განსაკუთრებით დიდ ფინანსურ მხარდაჭერასაც მოიცავს. ჰქონდა ასევე საუბარი კიბერ უსაფრთხოების სფეროში თანამშრომლობის გაღრმავებაზე და გადავწყვიტეთ ახლო მომავალში ერთად ვესტუმროთ ასევე ავღანეთს, რათა კიდევ ერთხელ გამოვხატოთ ერთობლივად მხარდაჭერა ჩვენი ჯარისკაცების მიმართ. გერმანიის შეიარაღებულ ძალებს საკმაოდ დიდი წვლილი მიუძღვის საქართველოში სერჟანტთა ინსტიტუტის განვითარებაში. ასევე მნიშვნელოვანი არის ის, რომ გერმანიის შეიარაღებულ ძალები გვეხმარება ჩვენ განათლების კუთხით. ჩვენ ვისაუბრეთ მომავალ პერსპექტივებზე, ვისაუბრეთ ასევე მობილურობის და კონტრმობილურობის შესაძლებლობების განვითარების პერსპექტივაზე და დავსახეთ ამოცანები მომავალში, როგორც ორმხრივი თანამშრომლობის ფორმატში, ასევე ნატოს ფორმატში, მრავალმხრივი თანამშრომლობის ფორმატში.